ჩინეთის ისტორია ციკლურია. იგი ხან წარმოუდგენელ სიძლიერეს აღწევდა, ხანაც დაცემას განიცდიდა. ასე გრძელდება უკვე 5000 წელია. მორიგი დაცემას ადგილი მე-19 საუკუნის ბოლოს, მე-20 საუკუნის დასაწყისში ჰქონდა და გამძაფრებული იყო არა მხოლოდ მმართველი დინასტიის ცვლილებით, არამედ კოლოსალური საგარეო ზეწოლით. ჩინეთს მასზე ძლიერ მოწინააღმდეგეებთან შეტაკება უწევდა, თუმცა მისი კულტურის სიდიადე ეჭქვეშ არასდროს დაუყენებიათ. პირიქით, ხშირად დამპყრობლები თავად ხდებოდნენ ჩინელები და მათ კულტურულ მიღწევებსაც ითვისებდნენ. მე-19 მე-20 საუკუნის ცივილიზაციური კრიზისის დროს კი ყველაფერი სხვაგვარად იყო. ჩინეთმა დაკარგა ტერიტორიების ნაწილი, რომელიც სახელმწიფოს შემადგენლობაში მანჯურების მმართველობის დროს აღმოჩნდა. ტიბეტი, უიგურების მიწები, მონღოლეთი, თავად მანჯურია. კრიტიკის ქვეშ მოჰყვა 1000-წლოვანი ჩინური ცივილიზაციის საფუძვლებიც, კონფუციანელობა და დამწერლობა. ინტელექტუალური ელიტის ნაწილს მიაჩნდა, რომ ჩინეთის კულტურა ჩამორჩენილი და დამაზიანებელია, ხოლო ქვეყანამ წამყვანი დასავლური სახელმწიფოების, ბრიტანეთის, საფრანგეთის, რუსეთის მიღწევები უნდა გადაიღოს. ძიმე სანახავი იყო 1920-1930-იანი წლების ჩინეთი, სახელმწიფო, რომელიც განადგურებული იყო არმიის გენერლების ხანგრძლივი დაპირისპირებით და სამოქალაქო ომით, დამოკიდებული ოპიუმზე, გაუპატიურებული და უცხოების ფეხქვეშ განრთმული. 1927 წელს იაპონელებმა დაიწყეს ჩინეთის დაკავება და რამდენიმე თვეში მისი ტერიტორიის მე-13, მათ შორის პეკინი, შანჰაი და გუანჯოუ დაიპყრეს. ოკუპირებულ მიწებზე იაპონელებმა მარიონეტული ხელისუფლება ჩამოაყალიბეს, ხოლო ჩინელები მეორე რანგის ადამიანებად გადაიქცნენ. ამ უმძიმეს კრიზისს, რომელიც პირველი ოპიუმის დროს დაიწყო, ეროვნული დამცირების ასწლეული ეწოდა. მისი გადალახვა ჩინეთის ყველა პოლიტიკური ძალის გლობალურ ამოცანად იქცა. 1959 წლის 1 ოქტომბერს პეკინში ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის დაფუძნება გამოცხადდა. სახელმწიფოს, რომელსაც ფორმალურად პოლიტიკური ძალების და მოძრაობების ფართო ერთიანი ფრონტი მართავდა, თუმცა დე-ფაქტო მის სათავეში საბჭოთა კავშირის მიერ მხარდაჭერილი ჩინეთის კომუნისტური პარტია იდგა. მას შემდეგ გასული 7 ათწლეულის განმავლობაში შესაძლებელი გახდა არა მხოლოდ ეროვნული დამცირების პერიოდის დასრულება, არამედ ჩინეთის მეორეზე სახელმწიფოდ გადაქცევა. ჩინეთი კვლავ დიადია. ეს გასაკვირი სულაც არ არის. ასე იყო კაცობრიობის ისტორიის დიდი ნაწილის მანძილზე. თუმცა გზა აღმავლობისკენ სავსე იყო დრამატიზმით და რთული ვირაჟებით. სწორედ ამ გზაზე ვისაუბრებ დღევანდელ სიუჟეტში. ჩინელი კომუნისტები ძალაუფლებაში რევოლუციის, გადატრიალების ან არჩევნების გზით არ მოსულან. მათ იგი სამოქალაქო ომის შედეგად მიიღეს, რომელიც შესვენებებით თითქმის 2 ათწლეული გრძელდებოდა. ჩინეთის ახალგაზრდა ლიდერები იყვნენ საველე მეთაურები, რომელთაც ცხოვრება არა უნივერსიტეტებში, არამედ სანგრებში შეიცნეს. ჩინელი კომუნისტების ლიდერი კი იყო მაღალი და სიმპათიური მაო ძედუნი, რომელიც მდინარე იანძის გადაცურვის უნარებით ამაყობდა. მოსკოვში სავარაუდოდ სხვა პარტნიორები სურდათ. განათლებული, იდეოლოგიურად მომზადებული ინტელექტუალები. თუმცა ჩინელ წითლებს შორის ასეთები არ იყვნენ. მაო ძედუნის სიცოცხლის ბოლომდე არ იხეხავდა კბილებს, რადგან მიაჩნდა, რომ ვეფხს კბილის პასტა არ სჭირდება. ჭამდა დიდი რაოდენობით წიწაკას და უკეთ ერკვეოდა ჩინური შუა საუკუნეების კლასიკაში, ვიდრე მარქსის და ენგელსის ნაწარმოებებში. იგი იყო გლეხების აჯანყების კლასიკური ბელადი, ჩინეთის ისტორიის არქეტიპული პერსონაჟი. ორჯერ მსგავსმა ფიგურებმა დიადი დინასტიები დააარსეს, რომლებიც ქვეყანას მრავალი საუკუნე მართავდნენ. მაომ კი დააფუძნა ჩინეთის სახალხო რესპუბლიკა, რომლის ისტორიაც კარგად ეწერება დინასტიური გარდაქმნების ციკლში. თუმცა საბჭოთა კავშირის დახმარების გარეშე იგი ამას სავარაუდოდ ვერ მოახერხებდა. დღეს ჩინეთში არ უყვართ გაიხსენონ, რომ თავად ჩინეთის კომპარტია 1921 წელს მოსკოვისგან მართული კომუნისტური ინტერნაციონალის საორგანიზაციო მხარდაჭერის წყალობით შეიქმნა. პირველ ყრილობაზე 15 წევრიდან 2 კომინტერნს წარმოადგენდა: ჰოლანდიელი მარინგი და რუსი ვლადიმირ ნეიმანი. არალეგალური მოღვაწეობის დროს ჩინელი კომუნისტების ერთ-ერთი ყრილობა მოსკოვთან ჩატარდა. ჩინეთის კომპარტიის მომავალი ლიდერების უმრავლესობამ კი მომზადება საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე გაიარა. იაპონიის კვანტუნის არმიის საბჭოთა ძალების მიერ განადგურების შემდეგ მოპოვებული იარაღის ჩინელი კომუნისტებისთვის გადაცემა ხელისუფლების წინააღმდეგ სამოქალაქო ომში მათ კოზირად იქცა. ანტიჰიტლერული კოალიციის წევრი ქვეყნების იაპონიის წინააღმდეგ სამხედრო კამპანიის გარეშეც 8 წლიანი ანტიიაპონური ომი სავარაუდოდ ჩინეთის გამარჯვებით არ დასრულდებოდა. მაო ძედუნი იყო ერთ-ერთი მათგანი, ვისაც საბჭოთა კავშირში განათლება არ ჰქონდა მიღებული. ჯერ კიდევ სამოქალაქო ომის დროს ცხადი გახდა მისი მმართველობითი სტილის თავისებურებები. განსხვავებით კლასიკური კომუნისტური პარტიებისგან, რომლებიც მუშათა კლასს ეყრდნობოდნენ, ჩინური კომპარტია უპირველეს ყოვლისა გლეხობის პარტიად იქცა. გაუნათლებელი ჩინელი სოფლის მაცხოვრებლისთვის მარქსისტული დოგმები რთული გასაგები იყო. ამიტომაც აქცენტი უბრალო ხალხისთვის გასაგებ და ახლებს მდგომ ეროვნული გათავისუფლების ლოზუნგებზე კეთდებოდა. იაპონელებისგან და ზოგადად უცხოელებისგან, კორუმპირებული საჯარო მოხელეებისგან, მართველი პარტია გომინდანისგან. გომინდანის ჩინეთი მართლაც მძიმე მდგომარეობაში იყო. ქვეყანამ ვერ
ვერ მოახერხა იაპონელებთან მძიმე ომის და პრაქტიკულად მაშინვე დაწყებული სამოქალაქო ომის შემდეგ აღდგენა. ქალაქები და ინფრასტრუქტურა განადგურდა. ხელისუფლება ვერ აკონტროლებდა მთელ რიგ რაიონებს. მთლიანი შიდა პროდუქტი დოლარის ეკვივალენტში მხოლოდ 30 მილიარდ დოლარს შეადგენდა. 1930-იანი წლების მეორე ნახევრიდან ქვეყანა ჰიპერინფლაციით ითანჯებოდა. თუ იაპონიასთან ომის დაწყების წინ ჩინეთში ფულის მასა 3.6 მილიარდ იუანს შეადგენდა, 1958 წლისთვის მისი ოდენობა უკვე 400 ტრილიონი იუანს უტოლდებოდა. მეწარმეები გაკოტრდნენ, ხოლო მარშალ ჩანკაიშის დიქტატორული მანერები კომინდანის წინააღმდეგ არა მხოლოდ ოპოზიციონერებს, არამედ პოლიტიკისგან შორს მდგომ ადამიანებსაც განაწყობდა. ამ ფონზე კომუნისტები გამოიყურებოდნენ ძალად, რომელსაც მთელი საზოგადოების გაერთიანება შეეძლო. აღსანიშნავია, რომ ბურჟუაზიას პირველ ეტაპზე ისინი მართლაც არ ეხებოდნენ. სოფლის კოლექტივიზაცია გაკულაკების გარეშე ჩატარდა. საწარმოების ფლობელებს საკუთარ ადგილებზე ტოვებდნენ, ზოგჯერ ხელმძღვანელების რანგშიც. 1920-1930-იანი წლების საბჭოთა პრაქტიკასთან შედარებით უფრო რბილი პოლიტიკა ტარდებოდა. საბჭოთა კავშირმა პირველმა ცნო ჩინეთის სახალხო რესპუბლიკა ლეგიტიმურ სახელმწიფოდ და მასთან მეგობრობის, კავშირის და ურთიერთდახმარების ხელშეკრულება დადო. კეთილი ნების გამოსახატავად მოსკოვი ჩინეთისთვის იაპონიასთან ომის შემდეგ 30 წლიანი არენდით მიღებული ლიაოდუნის ნახევარკუნძულის გადაცემასაც დათანხმდა. დაიწყო დიდი მეგობრობის პერიოდი, რომელიც არამხოლოდ რაციონალურ გათვლას და ახალი ხელისუფლების მადლიერების გრძნობას, არამედ სტალინისადმი მაოს პატივისცემასა და ლოიალობას ეფუძნებოდა. ჩინეთისკენ წავიდა საბჭოთა ფინანსური, საკადრო და საორგანიზაციო დახმარება. ჩინური ახალგაზრდობა მასობრივად მიდიოდა საბჭოთა კავშირში სასწავლებლად, ხოლო საფასუხოდ საუკეთესო საბჭოთა სპეციალისტები მიემგზავრებოდნენ, რომლებიც ჩინეთის საზოგადოების ცხოვრების ყველა სფეროს მოდერნიზაციასა და უპირველეს ყოვლისა მოკლევადაში თანამედროვე ინდუსტრიის ბაზის შექმნაში უნდა დახმარებოდნენ. არქაული ჩინეთი, რომელიც ორიენტალისტებისთვის იყო ცნობილი, ქრებოდა. მას ანაცვლებდა საბჭოთა კავშირიდან გადმოკოპირებული ქარხნები, ფაბრიკები, კულტურის სახლები, სკოლები და საავადმყოფოები. უფროსი ძმისგან გადაიღო პეკინმა გეგმიური ეკონომიკაც. 1953 წელს დაიწყო პირველი ხუთწლედი, რომლის დროსაც საბჭოთა დახმარებით და იმ დროისთვის უმაღლესი სტანდარტებით 156 ინფრასტრუქტურული ობიექტი აშენდა. თავად საბჭოთა კავშირშიც კი არ იყო მსგავსი აღჭურვილობა და საინჟინრო გადაწყვეტილებები. 1954 წელს მიიღეს ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის პირველი კონსტიტუცია და ჩამოაყალიბეს სახელმწიფო ძალაუფლების უმაღლესი ორგანო, საყოველთაო ჩინური სახალხო წარმომადგენელთა საბჭო. ამასთან დე-ფაქტო მთელი ძალაუფლება კომპარტიის ხელში დარჩა. ჩინეთში საბჭოთა მაგალითის მსგავსად იქნებოდა პარტოკრატიული სახელმწიფო შერწყმული პარტიული და ბიუროკრატიული აპარატით. სხვაგვარად ალბათ ვერც იქნებოდა. ტაივანზეც კი, სადაც ჩამოგდებული ჩანკაიში გაიქცა, კომინდანის ძალაუფლებრივი მონოპოლია 1980-იანი წლების ბოლომდე შენარჩუნდა. დიდ მეგობრობას ბზარები მალე გაუჩნდა. პირველ ეპიზოდად იქცა კორეის ომი, როდესაც ჩრდილოეთ კორეის მდგომარეობა კრიტიკული გახდა, მის დასახმარებლად ომში მოხალისეების რანგში ჩინეთის სახალხო განმათავისუფლებელი არმია ჩაერთო. მათი გაგზავნის გადაწყვეტილება კოლეგიალურად სტალინის და მაოს აზრების გათვალისწინებით მიიღეს, თუმცა ომის მთავარი სიმძიმე ჩინელებს დააწვათ. სახსრები ჯარების შესაიარაღებლად საბჭოთა კრედიტების სახით იყო გამოყოფილი, რომელსაც პეკინი პროდუქციის საბჭოთა კავშირშივე შესაძენად ხარჯავდა. ომში მილიონზე მეტი ჩინელი ჯარისკაცი მონაწილეობდა, რომელთაგან 150,000 დაიღუპა. მათ შორის მაოძედუნის შვილი მაო ანინი. კორეის ნახევარკუნძულზე განვითარებულმა მოვლენებმა სამყაროს ორ დაპირისპირებულ ბანაკად გაყოფა დააფიქსირა. შედეგად გაძლიერდა ტაივანის პოზიციები. კუნძული ამერიკის შეერთებული შტატებისთვის სტრატეგიულად მნიშვნელოვნად იქცა და ეს მაშინ, როდესაც ჯერ კიდევ 1950-იანი წლების დასაწყისში ჩინეთი ტაივანზე დესანტის გადასხმას გეგმავდა. მას შემდეგ ჩინეთიც კორეის მსგავსად გაყოფილ სახელმწიფოდ იქცა, ხოლო ქვეყნის გაერთიანება პეკინის სანუკვარ ოცნებად. კორეის ომის დასრულების შემდეგ ბევრმა ჩინეთში ჩათვალა, რომ მოსკოვმა ისინი საკუთარი გეოპოლიტიკური ამოცანების გადასაწყვეტად გამოიყენა. მით უმეტეს ომი სტალინის დროს დაიწყო, ხოლო ხრუშოვის პერიოდში დასრულდა. წინააღმდეგობები, რომელიც გამწვავებული იყო ერთმანეთის მიმართ ორი ქვეყნის ხელმძღვანელის ზიზღით, ყოველწლიურად იზრდებოდა. შედეგად, მიუხედავად დიდი მეგობრობისა, რომელსაც სიმღერები და სტატიები ეძღვნებოდა, მოსკოვმა ბირთვული იარაღის შექმნაში ჩინეთის დახმარება შეწყვიტა. პეკინში აგრესიულად მიიღეს კომპარტიის მე-20 ყრილობის გადაწყვეტილებაც, რომელზეც ხრუშოვმა სტალინის პიროვნების კულტი ამხილა. მაოს გულწრფელად არ ესმოდა, როგორ შეიძლებოდა საკუთარი ხელით მმართველი რეჟიმის ლეგიტიმურობის დასუსტება. ამ დრომდე ჩინეთი დიდი ძმისგან მეტნაკლებად ყველაფრის კოპირებას ცდილობდა. თუ საბჭოთა კავშირში საზოგადოებრივი ცხოვრების ლიბერალიზაცია და შეიძლება იმის თქმა, რაზეც აქამდე დუმდნენ, ჩვენთან რატომ უნდა იყოს სხვაგვარად? მსჯელობდნენ ჩინელი ინტელექტუალები და მაო ძედუნი თითქოს დაეთანხმა ამ მოსაზრებას. დაეაყვავდეს ასიყვავილი, დაიკამათოს ასმა სკოლამ. განაცხადა კომპარტიის ხელმძღვანელმა და ხალხს პარტიის და ხელისუფლების პოლიტიკის შესახებ საკუთარი აზრის გაბოთქმა შესთავაზა. თუმცა მაო ძედუნი სწრაფად მიხვდა, რომ ეგრეთ წოდებული დათბობა ჩინეთისთვის მისაღები არ არის. კომპარტიის ხელმძღვანელობამ საბჭოთა კავშირში განათლება მიღებული ინტელექტუალების და ნომენკლატურის მხრიდან მწვავე კრიტიკა ძალაუფლებისთვის და შესაბამისად ეროვნული აღორძინების საქმისთვის რეალურ საფრთხედ მიიჩნია და ამ საფრთხესთან ბრძოლის წინაშე ყველა მეთოდი მისაღებად ჩათვალა.
მისი დაწყებიდან რამდენიმე თვეში 1957 წლის შუაში 100 ყვავილის კამპანია მემარჯვენე ელემენტებთან ბრძოლის რეპრესიული კამპანიით შეიცვალა. საბჭოთა დათბობის ფონზე ჩინეთის ხელისუფლებამ საჭიროდ ჩათვალა იმ პრაქტიკის განახლება, რომელსაც ადგილი სამოქალაქო ომის დროს კომუნისტების კონტროლირებად სოფლის რაიონებში ჰქონდა. ხშირ შემთხვევაში ისინი სტალინის მმართველობის პერიოდის საბჭოთა კავშირის რეალიებზე რადიკალური იყო. მაგალითად 1958 წელს მეორე 5 წლების დაწყებასთან ერთად ინდუსტრიაში კურსი დიდ ნახტომზე აიღეს. ლოზუნგის 3 წელი დაუღალავი შრომა 10000 წელი ბედნიერება ქვეშ დაისახა მიზანი. წარმოების ტემპების ყოველწლიურად 45%-ით გაზრდა. განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭებოდა რკინას, რომელსაც მრეწველობის სისხლს უწოდებდნენ. ბრძოლაში რკინის გამოდნობისთვის ჩაებნენ არა მხოლოდ მუშები, არამედ გლეხები, სტუდენტები, სკოლის მოსწავლეები, ექიმები, პეკინის ოპერის მსახიობები. ქვეყნის მთელი მოსახლეობა პრიმიტიულ თვითნაკეთ ღუმელებში ადნობდა ფოლადს, რომლის ხარისხიც საშინელი იყო. ქვანახშირის და ფოლადის გადასაზიდად გამოიყენებოდა პრაქტიკულად მთელი ტრანსპორტი. მრეწველობაში დაიწყო კოლაფსი. სოფლის მეურნეობის სფეროში მოხდა არა მხოლოდ წარმოების საშუალებების, არამედ მთელი ქონების კოლექტივიზაცია. შექმნილი სახალხო კომუნები მთლიანად ავტონომიური უნდა ყოფილიყო და საკუთარი თავი ყველაფრით უზრუნველეყო. ოჯახებს ართმევდნენ სამზარეულოს ჭურჭელსაც და შემოიღეს უფასო საზოგადოებრივ სასადილოებში საერთო კვება პრინციპით ჭამე რამდენიც გსურს. თითქოს ასრულდა ჩინელი გლეხის საუკუნეობრივი ოცნება. თუმცა სწრაფად ნათელი გახდა, რომ საჭმელი ქვეყანაში აღარ იყო. ხორბლის ჩაბარების გეგმები სახელმწიფოს მიერ თავიდანვე გაბერილი იყო, ხოლო ადგილობრივი ხელისუფლება, რომელსაც სიმართლის თქმა ეშინოდა, ოქმებს აყალბებდა და გლეხებს პროდუქტის ბოლო რეზერვებსაც ართმევდა. ამას დაემთხვა რამდენიმე უმოსავლო წელიწადი. შედეგად 1959 წელს ჩინეთში დაიწყო შიმშილობა, რომელიც მე-20 საუკუნის ერთ-ერთ უდიდეს ჰუმანიტარულ კატასტროფად იქცა. ისტორიკოს იან ზიშენის დათვლით, 3 წლის განმავლობაში 36 მილიონი ადამიანი დაიღუპა. საბჭოთა სპეციალისტები, რომლებიც ჩინეთში მუშაობდნენ, შეშფოთებული ადევნებდნენ თვალს ქვეყნის თვითმკვლელობას. თუმცა მათი აღშფოთება და რეკომენდაციები უკვე არავის აინტერესებდა. საპასუხოდ ისმოდა ბრალდებები რევიზიონიზმსა და საბჭოთა კავშირში კაპიტალისტური განვითარების გზაზე გადასვლაში. ამიერიდან მაო ძედუნის აზრით, სწორედ ჩინეთი აშენებდა ნამდვილ სოციალიზმს და სწორედ ის იქნებოდა პირველი ქვეყანა მსოფლიოში, რომელიც კომუნიზმს მიაღწევდა. მაოს გულწრფელად სწამდა, რომ მომთმენი და შრომის მოყარე ჩინელი ხალხი ყველაფერს გაუძლებდა და თუ მის ძალას დიადი საქმეებისკენ მიმართავდა, რამდენიმე წელიწადში იმის მიღწევაც გახდებოდა შესაძლებელი, რაც საბჭოთა კავშირმა რამდენიმე 10 წლეულში ვერ მოახერხა. ამიტომაც ეროვნული აღორძინების ამოცანა უფროს ძმაზე ყურადღების მიქცევის გარეშე უნდა გადაწყვეტილიყო. 1960 წლის ზაფხულში საბჭოთა კავშირმა და ჩინეთმა ერთმანეთი იდეოლოგიურ ანათემას გადასცეს. ივლისში ჩინეთის დელეგაცია ვლადივოსტოკის 100 წლის იუბილეს აღნიშვნას არ დაესწრო, რომელიც მაოს აზრით რუსეთის მიერ ჩინეთისთვის წართმულ ტერიტორიაზე მდებარეობდა. 18 აგვისტოს ხრუშოვმა ჩინეთიდან ყველა საბჭოთა სპეციალისტი გამოიწვია. 200 ობიექტზე მეტი დაუმთავრებელი დარჩა და მოსკოვის მხრიდან დემარში ჩინელებმა ღალატად ჩათვალეს. ეკონომიკური კრახის პირობებში პეკინი ინდუსტრიული მოდერნიზაციის დასრულების რთული ამოცანის წინაშე აღმოჩნდა და ამან აიძულა ჩინეთის ხელისუფლება პოლიტიკა კიდევ ერთხელ შეეცვალა. უკვე 1961 წელს გაუქმდა დიდი ნახტომის პოლიტიკის ყველაზე ოდიოზური გადაწყვეტილებები. ეკონომიკამ ნელა დაიწყო გაუმჯობესება. ორიენტირად კვლავ საბჭოთა პრაქტიკები რჩებოდა, თუმცა საბჭოთა კავშირს დასახმარებლად უკვე არავინ მიმართავდა. მაო, რომელმაც ეკონომიკურ სფეროში ფიასკო განიცადა, გვერდზე გადგა და ჩინეთის ხელმძღვანელის პოსტი დათმო, თუმცა პარტიის ლიდერის თანამდებობაზე დარჩა. ქვეყნის აღდგენით დაკავებული იყო ახალგაზრდა ხელმძღვანელი ლიუ შაოცი, ხელისუფლების მეთაური ჯო უენლაი და მისი მოადგილე დენ სიაოპინი. თავად მაო იდეოლოგიის საკითხებსა და შეიარაღებული ძალების განვითარებაზე კონცენტრირდა. შედეგად ჩინეთში ფორმირდა ხელმძღვანელის პიროვნების მასშტაბური კულტი, რომლის ყველაზე ცნობილ ატრიბუტად იქცა პატარა წითელი წიგნაკი, მაო ძედუნის ციტატების კრებული, რომელიც პირველად 1963 წელს გამოიცა. მილიონობით ჩინელისთვის უპირველეს ყოვლისა ჯარისკაცებისა და ახალგაზრდობისთვის წიგნაკი წმინდა წიგნი გახდა. სწორედ ეს ორი კატეგორია იქცა კულტურული რევოლუციის მამოძრავებელ ძალად, როდესაც 1960-იან წლების შუაში მაომ გადაწყვიტა, რომ ქვეყანა ახალი ექსპერიმენტებისთვის მზად იყო. დიდ ბელას კვლავინდებურად მიაჩნდა, რომ ჩინელ ხალხს მეტი შეუძლია, თუ ძალებს არ დაზოგავს. ლიუს, ჯოუს და დენის ეკონომიკური პოლიტიკა მას არ აკმაყოფილებდა. იგი იყო ზედმეტად ნელი და ზედმეტად შორს იდგა პრიმიტიული გლეხური კომუნიზმისგან, რომელსაც მაო ეთაყვანებოდა. სულ უფრო გაიზარდა უსკრული რადიკალებს და პრაგმატიკოსებს შორის. პირველებს მოსწონდა დიდი ნახტომის მსგავსი გარდაქმნები. მეორე ჯგუფი კი გამოდიოდა საბჭოთა ტიპის ზომიერი სოციალიზმის იდეებით. რამდენიმე წლიანი ეკონომიკის აღდგენის წარმატებული პოლიტიკის შემდეგ პრაგმატიკოსებს მაო ძედუნი საფრთხედ განიხილავდა, რომლებიც უნდა მოეშორებინა. ასე დაიწყო კულტურული რევოლუცია, რომელიც რეალობაში არც კულტურული იყო და არც რევოლუცია. ეს იყო მაოს და მისი მომხრეების დაწყებული კამპანია იდეოლოგიური ოპონენტების გასანადგურებლად, არა არმიის ან უშიშროების სამსახურების, არამედ ხალხის ხელით.
კულტურული რევოლუცია 4 გადმონაშთის ძველი აზროვნება, ძველი კულტურა, ძველი წესები და ძველი ადათები აღმოფხრის ლოზუნგით დაიწყო. თუმცა სწრაფად გადაიზარდა პოგრომებში, რომლის მსხვერპლადაც იქცა არა მხოლოდ ბურჟუაზია და ინტელექტუალური ფენა, არამედ ნომენკლატურაც. ის პარტიული და სახელმწიფო მუშაკები, რომლებსაც მაოს აზრით ქვეყანა კაპიტალისტური გზისკენ მიჰყავდა. კულტურული რევოლუციის დამრტყმელ ძალად იქცნენ ჰუნვეიბინების და ძალოფანების ჯგუფები. პირველში ადგენდნენ მოსწავლეები და სტუდენტები, ხოლო მეორეს ახალგაზრდა მუშები. ფორმალურად ჩინელი ახალგაზრდობის სტიქიური მოძრაობა ინსპირირებული იყო ძალოვანი უწყებების კურატორების მიერ. თუმცა ჰუნვეიბინები კონტროლის ზონიდან სწრაფად გავიდნენ. 1968 წლის შემოდგომისთვის, როდესაც პარტიული და სახელმწიფო ორგანოების განადგურების ამოცანა გადაჭრილი იყო და არეულობები შეწყდა, ეგრეთ წოდებული განათლებული ახალგაზრდობა მთის და სოფლის რაიონებში გადაასახლეს. ტრაგედია მხოლოდ იმაში არ მდგომარეობს, რომ მათი ახალგაზრდული მაქსიმალიზმი გამოიყენეს, რათა ოპოზიციისთვის ანგარიში გაესწორებინათ, არამედ იმაშიც, რომ დასახული ამოცანის შესრულების შემდეგ მთელი თაობა ცხოვრების ნაგავ საყრელზე მოისროლეს. დღეს სწორედ ეს თაობაა ხელისუფლებაში. მაგალითად, ჩინეთის ამჟამინდელმა ხელმძღვანელმა სი ძინპინმა 7 წელი გაატარა გადასახლებაში შანსის პროვინციის ერთ-ერთ სოფელში. სოფლიდან ის და მისი თაობის წარმომადგენლები კულტურული რევოლუციის დასრულების შემდეგ დაბრუნდნენ, რომელიც ტრადიციულად 1976 წელს მაოს სიკვდილს უკავშირდება. საბჭოთა კავშირთან დაპირისპირებამ უმაღლეს წერტილს მიაღწია და 1970-იანი წლების დასაწყისში პეკინმა მოსკოვის მთავარ მოწინააღმდეგესთან, ვაშინგტონთან დაახლოება დაიწყო. მთავარ სოციალისტურ სახელმწიფოსთან დიდი მეგობრობა კაპიტალისტური სამყაროს ლიდერთან მეგობრობით შეიცვალა. თავად ჩინეთის კომპარტიამაც წარმოუდგენელი ევოლუცია განიცადა. მაოისტური ექსპერიმენტების 2 ათწლეულის განმავლობაში იქ გადაიქცა ეროვნულ და მეტიც ნაციონალისტურ პარტიად. მაო ძედუნის გლეხური კომუნიზმის თეორიები არ მუშაობდა, ხოლო ეროვნული აღორძინების ამოცანა ჯერ კიდევ გადასაწყვეტი იყო. მის გადასაწყვეტად კი ყველაფერი მისაღებად ჩაითვალა, მათ შორის დიდი ბელადის იდეოლოგიურ დოგმებზე უარის თქმაც. როდესაც მაო ძედუნი გარდაიცვალა, მისმა მემკვიდრე ხუა გოფენმა 2 აბსოლუტის იდეოლოგიური კონცეფცია წამოაყენა. წინამძღოლი მაოს ყველა გადაწყვეტილება უნდა დავიცვათ, წინამძღოლ მაოს ყველა მითითებას უნდა გავყვეთ. ამ დებულებაზე დაყრდნობით და ასევე დასავლეთში ტექნოლოგიების და ქარხნების აღჭურვილობის მასობრივად შესყიდვით ხუა გოფენი ეკონომიკის გამოცოცხლებას იმედოვნებდა. თუმცა ქვეყანა ძალების მოკრებით, ექსპერიმენტებით, პროპაგანდით და სიღარიბით დაიღალა. ძველმა პარტიულმა ხელმძღვანელმა დენ სიაოპინმა, რომელიც პოლიტიკური წონით ხუა გოფენს აღემატებოდა, სხვა ფორმულა წარმოადგინა. არ აქვს მნიშვნელობა რა ფერის არის კატა, თავარია ის თაგვებს იჭერდეს. სხვა სიტყვებით, არ აქვს მნიშვნელობა თუ რა ხდება ქვეყანაში, ნეპი, სავაჭრო გეგმიური ეკონომიკის განვითარება თუ რეფორმების და ღიაობის პოლიტიკა. თავარია ხალხმა შიმშილობა შეწყვიტოს. რადგანაც ხელისუფლებაში იმყოფებოდა ელიტა, რომელიც საკუთარ თავს კომუნისტურ პარტიას უწოდებდა, საჭირო იყო ახალი ეკონომიკური პოლიტიკის შესაბამისი იდეოლოგიური გაფორმება. ასე გაჩნდა სოციალიზმი ჩინური სპეციფიკით, რომელიც 1970-იანი წლების ბოლოს დაწყებული რეფორმების იდეოლოგიურ ბაზისად იქცა. ამ სპეციფიკის თანახმად ჩინეთი იყო დიდი ღარიბი ქვეყანა, რომელიც სოციალიზმის მშენებლობის დაწყებით სტადიაში იმყოფებოდა და აუცილებელი იყო გარკვეული რეფორმების გატარება, მაგალითად გლეხების ოჯახებისთვის მიწის დამოუკიდებლად დამუშავების უფლების მიცემა, კერძო ბიზნესის წახალისება, საბაზრო ფასების შემოღება და უცხოური ინვესტიციების მოზიდვა, რომელიც რეგულირებული ეკონომიკის ქვეშ განხორციელდებოდა. კონცეფცია მხოლოდ 1980-იანი წლების მეორე ნახევარში ჩამოყალიბდა და ზოგადად რეფორმების პირველი ათწლეული მცდელობების და შეცდომების პერიოდს წარმოადგენდა. დენ სიაოპინმა, რომელმაც შიდა ელიტურ პოლიტიკურ ბრძოლაში გაიმარჯვა, მას უწოდა მდინარის გადასვლა ქვების მოსინჯვით. დღეს ჩინური რეფორმები მოსჩანს მხოლოდ წარმატებულად, რომელმაც პირდაპირ ჩინური ეკონომიკური სასწაული გამოიწვია. 1980-იან წლებში ეს სასწაული ჯერ ნათელი არ იყო. უპირველეს ყოვლისა არსებობდა რეფორმების ძლიერი წინააღმდეგობა თავად ელიტის შიგნით. ამასთან არა მაოისტების მხრიდან, არამედ კონსერვატორებისგან, რომლებიც კვლავ საბჭოთა მოდელზე იყვნენ ორიენტირებული. ამიტომაც წინ გადადგმულ ორ ნაბიჯზე, როგორც წესი, უკან გადადგმული ნაბიჯი მოდიოდა. მეორე მხრივ რეფორმების ეფექტურობაზე იმოქმედა ხელმძღვანელთა გამოუცდელობამ. ზედმეტად მკვეთრი ნაბიჯები მძიმე სოციალურ-ეკონომიკურ შედეგებს იწვევდა, ხოლო კომპრომისის აუცილებლობა კონსერვატორებთან დაბალეფექტური ორმაგი ეკონომიკის გაჩენის მიზეზად იქცა, რომლის შიგნითაც ბაზარი გეგმიური ეკონომიკის გვერდით არსებობდა. მესამე მხრივ ძლიერი იყო საზოგადოებრივი უკმაყოფილება. ზოგს არ მოსწონდა, რომ რეფორმები არათანმიმდევრული იყო და პოლიტიკურ სფეროს არ მოიცავდა. სხვებს კი საერთოდ არ სურდათ რეფორმები. მართლაც რეფორმების პირველი 2 ათწლეულის დროს უბრალოდ ჩინელების ცხოვრების დონე ძალიან ნელა იზრდებოდა. სწრაფად მდიდრდებოდნენ მხოლოდ ახალი ჩინელები, რაც საზოგადოების გაღიზიანებას იწვევდა. ხალხი ხედავდა, რომ განცხადებები მაღალი ტრიბუნიდან ნაკლებად ემთხვეოდა რეალურ ცხოვრებას. ამასთან საბაზრო ეკონომიკის ელემენტების დანერგვას თან სდევდა მკაცრი დამბიჯები. გაქრა ბრინჯის რკინის ჯამი და საწარმოში სამუდამო დასაქმების გარანტიები, რაც წინა ათწლეულების იდეალებს წარმოადგენდა. განხორციელდა სახელმწიფო ქარხნებიდან მუშათა დათხოვნის რამდენიმე ტალღა. შედეგად 1980-იანი წლების განმავლობაში ჩინეთი დროდადრო ჯანყდებოდა. პროტესტების ძირითად მამოძრავებელ ძალად იქცა სტუდენტობა,
რომელიც ხვებზე მეტად გრძნობდა შესაძლებლობების დაბალ ჯერს და ცხოვრებისეული პერსპექტივების არარსებობას. 1986-1987 წლებში ამბოხებული იყო პეკინის, ჰეფეის, ნანკინის, გუანჯოუს და სხვა ქალაქების სტუდენტობა. პროტესტები გამოცხადდა ბურჟუაზიული ლიბერალიზაციის კურსის გვერდით ეფექტად, რომელსაც თითქოს ქოიავა, ფორმალურად პარტიის მეთაური და ჩინური რეფორმების მთავარი იდეოლოგია ატარებდა. შედეგად ქოიავა გადააყენეს, ხოლო გულის შეტევით 1999 წლის აპრილში მისი გარდაცვალება იქცა ახალი, კიდევ უფრო მასშტაბური პროტესტების ტალღის მიზეზად. ეპიცენტრი იყო ტიანანმენის მოედანი, თუმცა მანიფესტაციები მის მიღმაც მიმდინარეობდა. აპრილიდან ივნისამდე ხმაურობდა პეკინი, შანჰაი, ჩენდუ და ჩინეთის თითქმის ყველა პროვინციული დედაქალაქი. ამასთან დემონსტრანტები იყვნენ გაყოფილი, ცუდად ორგანიზებული, ვერ ახერხებდნენ ვერც ხელისუფლებასთან და ვერც ერთმანეთთან მოლაპარაკებას, რამაც საბოლოოდ ტიანანმენის დრამის სისხლიანი დასასრული განაპირობა. ამბოხების გაღვივებაში დამნაშავედ მიიჩნიეს ჯაო ციანი, კომპარტიის ახალი მდივანი და ჩინური გარდაქმნების ეკონომიკური შემადგენლის რეალური არქიტექტორი. ტიანანმენის მოედანზე ჯარების შეყვანა რეფორმების შეწყვეტას და ძველ დროში დაბრუნებას ნიშნავდა. ძალაუფლება ხელში აიღო ახალმა, ეგრეთ წოდებულმა ხელმძღვანელთმა მესამე თაობამ. თუმცა 90 წლის დენ სიაოპინის შეხედულებები კვლავ გადამწყვეტი იყო. 1992 წელს იგი გაემგზავრა ქვეყნის სამხრეთ პროვინციებში, რომლის დროსაც გარდაქმნების გაგრძელების აუცილებლობაზე ისაუბრა. დღეს მათ დენ სიაოპინის რეფორმებს უწოდებენ, თუმცა არსებული დოკუმენტების ანალიზი ამ ფორმულირების კორექტულობაში ეჭვის შეტანის საფუძველს გვაძლევს. ჩინეთის გარდაქმნისთვის უფრო მეტი მაინც ქოიავა, ჯაო ციანმა და მოგვიანებით ჯუ ჟუნციმ გააკეთა. თუმცა ჩინური პოლიტიკის პატრიარქის უპირობო დამსახურებაა ის, რომ ელიტაში უმაღლეს ადგილზე მყოფმა მხარი დაუჭირა მათ, ვინც რეფორმებს ატარებდა და კრიტიკულ მომენტში მათი გაგრძელების აუცილებლობას გაუსვა ხაზი. ზოგიერთი მის დამსახურებად მიიჩნევს უკომპრომისოდ მკაცრ გადაწყვეტილებას ტიანანმენის მოედანზე პროტესტებთან დაკავშირებითაც, რამაც თითქოს ჩინეთის საბჭოთა კავშირის ბედის გაზიარებისგან იხსნა. რამდენად მართალია ეს შეხედულება, რთული სადისკუსიო საკითხია, თუმცა მსგავს გადაწყვეტილებას, რომ დენის თანხმობის გარეშე არ მიიღებდნენ, ეს ფაქტია. ასევე ფაქტია ისიც, რომ დენი მაოსგან განსხვავებით არ მიისწრაფოდა ძალაუფლებაში სიცოცხლის ბოლომდე ყოფნისკენ და 1980-იან წლებში შექმნა ისეთი პოლიტიკური სისტემა, რომელშიც უზრუნველყოფილი იქნებოდა ხელისუფლების ცვლილება და გადაწყვეტილებების კოლექტიურად მიღება. სწორედ დენ სიაოპინმა განსაზღვრა, თუ ვის უნდა ემართა ჩინეთი ტიანანმენის შემდეგ. მან აირჩია ძიან ძემინი, რომელმაც რამდენიმე წლით ადრე შანჰაიში არეულობების ჩახშობის დროს სიმკაცრე გამოავლინა და ამავდროულად ორიენტირებული იყო ბაზარსა და გარე სამყაროსთან კავშირებზე. ძიანი იქცა ჩინეთის პირველ ლიდერად, რომელიც არ იბრძოდა სამოქალაქო ომში და მიიღო სისტემური, თანაც ტექნიკური უმაღლესი განათლება. 1990-იანი წლების ბოლოს მასთან ტანდემი შეკრა ყოფილმა მემარჯვენე უკლონისტმა ჯუ ჟუნციმ, რომლის სახელსაც უკავშირდება 1994 წელს ჩინეთისთვის უმნიშვნელოვანესი ფისკალური რეფორმის გატარება. ძიანის და ჯუს დროს ჩინეთმა დაასრულა საბაზრო ეკონომიკაზე გადასვლა, თუმცა ქვეყანაში შენარჩუნდა ფართო სახელმწიფო სექტორი. შანჰაელი ძიანი მართავდა ძველი შანჰაური ანდაზის მიხედვით, თავადაც მდიდრდებოდა და სხვასაც აძლევდა საშუალებას. ეკონომიკის ზრდასთან ერთად წარმოუდგენელ მასშტაბებს მიაღწია კორუფციამ. თუმცა ამას უკვე არავინ აპროტესტებდა. დიდმა ეკონომიკურმა ზრდამ მოსახლეობის კეთილდღეობაზე დაიწყო ასახვა, ხოლო ნებისმიერი პოლიტიკური აქტივობა ტიანანმენის შემდეგ საფუძველში ვენადგურდებოდა. ძიან ძემინის მმართველობის დროს კომპარტია მუშათა კლასის პარტიისგან საბოლოოდ ტრანსფორმირდა საერთო ეროვნულ პარტიად. ეს შესაძლებელი გახდა სამმაგი წარმომადგენლობის იდეოლოგიების წყალობით. კომუნისტური პარტია წარმოადგენს ჩინეთის მოწინავე საწარმოო ძალებს, ჩინური კულტურის მოწინავე პროგრესულ მიმართულებას და ჩინელი ხალხის ფართო მასების ძირითად ინტერესებს. ჩინური პროპაგანდის ენიდან რომ თარგმნოთ, ეს ნიშნავს, რომ პარტია შეუძლებელია იყოს მხოლოდ პროლეტარიატის და გლეხობის, რადგან წარმოადგენს მთელ ხალხს. ამიტომაც ბურჟუაზიასაც კი შეუძლია თავისუფლად გახდეს პარტიის წევრი. ჩინეთის ეკონომიკური წარმატებები სახეზე იყო. ამიტომაც კომპარტიამ მიიღო კარდ-ბლანში არა მხოლოდ საკუთარი მოსახლეობისგან, არამედ ფაქტიურად მსოფლიო საზოგადოებისგანაც. ამის მაგალითად იქცა ჩინეთის შემადგენლობაში ყოფილი ევროპული კოლონიების, ჰონკონგის და მაკაოს დაბრუნება, რომელიც 1997-1999 წლებში მოხდა. გადაწყვეტილება ჯერ კიდევ 1980-იან წლებში მიიღეს, თუმცა აღსანიშნავია, რომ ტერიტორიების გადაცემამდე და არც მას შემდეგ არ ყოფილა ისეთი საპროტესტო განწყობები პეკინის წინააღმდეგ, როგორც 2019 წელს. პეკინმა პირობა დადო არ ჩარეულიყო განსაკუთრებული ადმინისტრაციული რაიონების სუვერენულ საქმეებში და დაეცვა პრინციპი ერთი ქვეყანა ორი სისტემა. ამ გზით იგი მომავალში ტაივანის დაბრუნებასაც იმედოვნებდა. 1990-იანი წლების ბოლოს ადვილი დასაჯერებელი იყო, რომ საბაზრო რეფორმების შემდეგ რეჟიმის ლიბერალიზაცია მხოლოდ დროის საკითხი იქნებოდა. 2001 წელს ჩინეთი მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში გაწევრიანდა. ერთი წლის შემდეგ სამმაგი წარმომადგენლობა კომპარტიის წესდებაში ერთ-ერთ იდეოლოგიურ საყრდენად შევიდა. ამავე დროს ძიან ძემინმა, რომელიც დენ სიაოპინის შეგონებების ერთგული იყო, რომლის მიხედვითაც 80-ზე მეტი ხნით ლიდერი არ უნდა არჩეულიყო, ხელმძღვანელი პოსტები დატოვა. იგი შეცვალა კომკავშირის ლიდერმა ხუ ძინტაომ, რომლის არჩევაც ჯერ კიდევ პატრიარქმა დენმა განსაზღვრა. ეკონომიკური რეფორმების აქტიური ფაზა იმ დროისთვის დასრულდა. ყველა პრინციპული გარდაქმნა უკვე განხორციელებული იყო.
ხელმძღვანელთა მეოთხე თაობას, რომლის ბირთვადაც ჰუძინტაო იქცა, წარმატების ნაყოფებით მოუწია თქმობა. 21 საუკუნეში ჩინეთი შევიდა ქვეყნად, რომელიც მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის ორნიშნა ტემპებით ვითარდებოდა. წარსულში დარჩა შიმშილი და გაჭირვებული მუშები, რომლებიც გაფუჭებული ველოსიპედებით გადაადგილდებოდნენ. ძველი კვარტლები დაანგრიეს და მათ ადგილას ცათამბჯენები და სავაჭრო ცენტრები ააშენეს. ეკონომიკური რეფორმები ერთხელ და სამუდამოდ ტრიუმფალურად ჩაითვალა. მაღალი ზრდის ტემპების შენარჩუნების სურვილით გრძელდებოდა დიდი მშენებლობები. ჩინეთი აშენებდა და არ აქცევდა ყურადღებას ფასს და მიზანშეწონილობას. ჩინეთს უკვე შეეძლო თავი მსოფლიოს წინაშე წარმოეჩინა, რის შანსსაც ხელიდან არ უშვებდა. მასშტაბური ღონისძიებები ერთმანეთის მიყოლებით გაიმართა. 2008 წელს პეკინმა ზაფხულის ოლიმპიადა ჩაატარა, 2010 წელს შანხაიმ მსოფლიო გამოფენა. იმავე წელს გუანჯოუ მაზიურ თამაშებს უმასპინძლა, ხოლო ერთი წლის შემდეგ შენჟენმა ზაფხულის უნივერსიადას. ზედიზედ აღინიშნებოდა საიუბილეო თარიღები. ისი მიზანით ჩინეთის წარმატებების კიდევ ერთხელ შეხსენება იყო. 2008 წელს აღნიშნეს პოლიტიკური რეფორმების და ღიაობის 30 წელი. 2009 წელს წარმოუდგენელი მასშტაბებით იზეიმეს ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის დაარსების 60 წლის თავი, ხოლო 2011 წელს ჩინეთის კომპარტიის 90 წლის თავი. დიდი დღესასწაულების ეპოქას ინერციით რეფორმების ეპოქა ეწოდება. თუმცა სამართლიანია კი ეს. დღეს ბევრი ჰუძინტაოს მმართველობას დაკარგულ ათწლეულად და გაშვებული შესაძლებლობების დროდ მიიჩნევს. ხელისუფლება არ დგამდა ახალ ნაბიჯებს და ამჯობინებდა ესარგებლა იმით, რისი მიღწევაც მანამდე მოხდა. ჩინური ეკონომიკური სასწაულის შემადგენლად იქცა იაფი მუშახელი, საგარეო ინვესტიციები და სასურველი გეოპოლიტიკური ფონი. ჩინეთს არ აწუხებდა არც ცივი და არც სავაჭრო ომი და არ იყო ვალდებული მხარი დაეჭირა მრავალი მეგობრული რეჟიმისთვის მთელ მსოფლიოში. ამის ნაცვლად ჩინეთი იქცა მსოფლიოს სახელოსნოდ და აწარმოებდა საკუთარ ქარხნებში პროდუქციას საგარეო ბაზრებისთვის. იყენებდა იუანის ხელოვნურად გაუფასურებულ კურსს და დაბალ ტარიფებს ჩინურ საქონელზე. თუმცა მედალს მეორე მხარეც აღმოაჩნდა. ყოვლისმომცველი კორუფცია, ეგრეთ წოდებული ცუდი ვალების დაგროვების პრობლემა ადგილობრივი ხელისუფლებების მხრიდან, განვითარების დისპროპორცია, როდესაც ზოგიერთი მდიდრდებოდა, ხოლო დანარჩენები ღარიბდებოდნენ. და ბოლოს ეკოლოგიური პრობლემა, რომელიც პირდაპირ კავშირშია კონსუმერიზმთან, ბურჟუაზიული მოხმარების იდეოლოგიასთან, რომლითაც დღეს მთელი ჩინური საზოგადოებაა გაჟღენთილი. თუმცა კონსუმერიზმი აუცილებელია ხელისუფლებისთვისაც, რადგან სწორედ შიდა მოხმარების ზრდით იმედოვნებს პეკინი გადაჭრას ჩინურ საქონელზე მსოფლიო მოთხოვნის კლების პრობლემა, რომელიც თან მოყვა გლობალურ ეკონომიკურ კრიზისს და ჩინეთში სამუშაო ძალის გაძვირებას. 2000-2010-იანი წლების გასაყარზე ნათელი გახდა კიდევ ერთი პრობლემა, მმართველი რეჟიმის მიმართ საზოგადოების ლოიალობის შემცირება. საქმე მხოლოდ იმაში არ არის, რომ სოცქსელების წყალობით სოციალისტურ რიტორიკასთან შეუთავსებელი საჯარო მოხელეების ცხოვრების სტილი გამჟღავნდა. გამდიდრებულმა საზოგადოებამ, რომელმაც დაიკმაყოფილა საბაზისო მოთხოვნების საკვებსა და ტანსაცმელზე, პოლიტიკურ პროცესში აქტიური მონაწილეობისკენ დაიწყო სწრაფვა. დღემდე წარმატებით მუშაობდა პირობითი საზოგადოებრივი ხელშეკრულება კომპარტიასა და მოსახლეობას შორის. ცხოვრების პირობების გაუმჯობესება ლოიალობის სანაცვლოდ. თუმცა ეკონომიკურმა ზრდამ შემცირება დაიწყო, ხოლო კორუფციული სკანდალების გაჟონვის ფაქტები გახშირდა. ნდობა პარტიისადმი იკლებდა, ხოლო ერთიანობა თავად ელიტის შიგნით არ იყო. 2012 წელს ხელისუფლებაში სი ძინპინი მოვიდა. ამ დროს კი გადაწყვეტილების კოლექტიური მიღების სისტემა მრღვევა დაიწყო. პარტიისთვის გადამწყვეტყრილობამდე რამდენიმე თვით ადრე ხელმძღვანელობის ამბიციებს ამჟღავნებდა ბოსი ლაი, 40 მილიონიანი მეგაპოლისი ჩუნცინის ხელმძღვანელი, რომელიც სის მსგავსად წითელ პრინცს, ანუ მაღალი თანამდებობის მქონე პარტიელის შვილს წარმოადგენდა. თუმცა სასახლის კარის გადატრიალება არ შედგა. ბოსი ლაიმ წააგო და სამუდამოდ ჩაჯდა ციხეში. სტაბილურობის უზრუნველსაყოფად მსხვილ ჩინურ ქალაქებში სამხედრო ტექნიკა შეიყვანეს. მომდევნო წლებში ეს ჩინეთისთვის ჩვეულ პრაქტიკად იქცა. სი ძინპინმა წინამორბედებისგან რთული მემკვიდრეობა მიიღო. გარეგნულად ჩინეთი შეურყეველ გიგანტად გამოიყურებოდა, თუმცა ელიტა ვითარების სრულ სირთულეს იაზრებდა. შემთხვევითი არ არის, რომ ჩინელი ლიდერები ბევრს საუბრობდნენ საბჭოთა კავშირის დანგრევაზე. ავლებდნენ პარალელებს ორ კომპარტიას შორის მაშინ, როდესაც ჩინეთის კომპარტიამ ძალაუფლებაში ყოფნის კრიტიკულ 70 წელს მიაღწია. როგორც არ უნდა იყოს, ახალი ხელმძღვანელობის აზრით, ვითარება რადიკალურ ცვლილებებს მოითხოვდა და ეს ცვლილებებიც დაიწყო. სის მმართველობის პირველი 5 წლები საზოგადოებას მხოლოდ უპრეცედენტოდ მკაცრი ანტიკორუფციული კამპანიით დაამახსოვრდა. თუმცა ახლა სის ხელისუფლებაში ყოფნიდან 7 წლის შემდეგ ცხადია, რომ ბრძოლა კორუმპირებულ საჯარო მოხელეებთან მხოლოდ ნაწილი იყო ადმინისტრაციული რეჟიმის გამკაცრების საერთო კურსის, რომელიც ჩინეთში მცხოვრებ აბსოლუტურად ყველა ადამიანს ეხება, მათ შორის უცხოელსაც. ამ კურსის უზრუნველსაყოფად პეკინმა აქცენტი პიროვნების კონტროლის ბოწინავე ტექნოლოგიების განვითარებაზე გააკეთა, ხელოვნური ინტელექტის დახვეწაზე, დიდი მონაცემების ანალიზზე, ვიდეო თვალთვალის სისტემის ტოტალურ დანერგვაზე. გარკვეულ ადგილებში მისი ტესტირება წარმატებით მიმდინარეობს, მაგალითად სინძიან უიგურის ავტონომიურ რაიონში, სადაც ახალი მეთოდების წყალობით პეკინი ეგრეთ წოდებულ ბოროტების სამძალას, სეპარატიზმს, ტერორიზმს და ექსტრემის ებრძვის და პარალელურად ადგილობრივი არაჩინური მოსახლეობის ეთნიკურ და რელიგიურ იდენტობას ანადგურებს. ჩინეთის ამჟამინდელი ხელისუფლების იდეოლოგიური პოლიტიკა
ნაციონალისტურ ტონებშია შეფერილი. თუმცა აუცილებელი აღინიშნოს, რომ სი ძინპინმა მხოლოდ ახალ დონეზე აიყვანა ის ცვლილებები, რომელიც კომპარტიის პოლიტიკაში საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ გაჩნდა. ჩინელი იდეოლოგები ყოველთვის ეკლექტურები იყვნენ, ხშირად ღარიბი, გლეხური ქვეყნის სპეციფიკური მდგომარეობის და სუსტი თეორიული მომზადების გამოც. ამიტომაც ჩინეთის კომპარტია, რომელმაც საბჭოთა კავშირის დანგრევა გადაიტანა, მხოლოდ გაძლიერდა და გადაიქცა ნაციონალისტურ პარტიად, რომლის მიზანიც არის ეროვნული დიდების აღორძინება. თუ გასულ წლებში საუბარი იყო ბანალურ ამოცანებზე, მაგალითად მრავალმილიონიანი ჩინელი ხალხის გამოკვებასა და ჩაცმაზე, სი ძინპინმა, რომელმაც ჩინური ოცნების კონცეფცია გააჟღერა, ქვეყნის მსოფლიოში უძლიერეს სახელმწიფოდ გადაქცევა დაისახა მიზნად. გამოწვევამ, რომელიც ჩინეთის განვითარებას მეორეზე სახელმწიფოს ეროვნული აღორძინების აპოლოგეტმა დონალდ ტრამპმა ესროლა, მხოლოდ გააძლიერა ჩინეთის საგარეო და საშინაო პოლიტიკის ტენდენცია. ვაშინგტონმა პეკინს გამოუცხადა სავაჭრო ომი, რომელიც ჩინეთში რეალური ომის ტოლფასად განიხილება. კოლექტიურ ხელმძღვანელობაზე ახლა აღარ ამის საუბრობს. სი ძინპინმა მიიღო პარტიის ბირთვის ოფიციალური სტატუსი. გაუქმდა კონსტიტუციის მუხლი, რომელიც უმაღლეს ხელმძღვანელებს 2 5-წლიანი ვადის შემდეგ პენსიაზე გასვლას აიძულებდა. პროტოკოლურ ეტიკეტში გაჩნდა პიროვნების კულტის ელემენტები, რომელიც ჩინეთში მაოს ხელმძღვანელობის შემდეგ არ ყოფილა. აღსანიშნავია, რომ სიზე უკვე როგორც ხელმძღვანელთა მეხუთე თაობის ლიდერზე საუბრობენ. ცხადია, რომ მორიგი თაობა მალე არ გამოჩნდება. სამყარო ჩინეთის ამჟამინდელი ხელისუფლების აზრით კაფიოდ შეფერილია ორ ფერად. კარგი ჩინეთი უპირისპირდება ცუდ ამერიკას. ამასთან ჩინეთში ბევრს ესმის, რომ ეკონომიკურად ამერიკის შეერთებული შტატები ჯერ კიდევ ძლიერია, ხოლო სამხედრო პარიტეტზე საუბარი არც ღირს. ჩინეთს შეეძლო გამხდარიყო ეგრეთ წოდებული მესამე სამყაროს ლიდერი და ჩინეთის საგარეო პოლიტიკაც თითქოს ამ მიმართულებით ვითარდება. თუმცა კონცეფციები, რომელსაც პეკინი სამყაროს თავაზობს, დამაჯერებლად არ ჟღერს, ხოლო ინვესტიციები აღიქმება არა იმდენად სიკეთედ, რამდენადაც საფრთხედ. ძველ დროში ჩინური ცივილიზაცია მეზობლებს კულტურული აღმატებულობის ძალით იზიდავდა, თუმცა ამჟამად ეს ნაკლებად მუშაობს, მიუხედავად კონფუცის ინსტიტუტების და ერთი სარტყელი ერთ გზაზე კონფერენციების სიმრავლისა. მეზობლების უმრავლესობისთვის ჩინეთის შემოთავაზებული განვითარების მოდელი მიმზიდველი არ არის. ჰონკონგში პროტესტები, სადაც ადგილობრივი მაცხოვრებლები აქტიურად და ხშირად ირაციონალურად ებრძვიან ერთიანი ძლიერი ჩინეთის შემადგენლობაში შესვლას, ამის საუკეთესო მაგალითია. ეს ის მემკვიდრეობაა, რომლითაც ჩინეთის სახალხო რესპუბლიკამ საკუთარი 70 წლის იუბილე აღნიშნა. მიღწევები უამრავია და მათ შესახებ პომპეზურად გვამცნეს. ჩინური ეკონომიკური სასწავლის ინფრასტრუქტურა აოცებს როგორც ნეოფიტებს, ასევე უბრალო ადამიანებს. ხოლო დიდი ჩინური ცივილიზაცია, რომელიც ეგვიპტური პირამიდების ასაკისაა, ჯერ კიდევ აყვავებას განიცდის და მრავალ ადამიანს აღაფრთოვანებს. ეჭვგარეშეა, რომ დიდი დღესასწაულების ეპოქა გაგრძელდება. როგორც არ უნდა იყოს, ნებისმიერი ჩინური დინასტიის ისტორიაში სისტემური კრიზისი ხშირად შეუმჩნეველი რჩებოდა იმპერიის სიდიადის და ბრწყინვალების ფონზე. თუმცა შემდეგ დგებოდა დრო, როდესაც სიძლიერის ხანას მორიგი კრიზისის და დაცემის დრო ანაცვლებდა, რომ კვლავ დაბადებულიყო იმედი ახალ აღორძინებაზე.